დღეს გორსა და ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე სოფლებში საქართველო-რუსეთის ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით ღონისძიებები დაიმართა. გორის საკათედრო ტაძარში სამთავისისა და გორის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ანდრიამ საღვთო ლიტურგია წერვის დასრულების შემდეგ მეუფე ანდრიამ იჩადადა და განაცხადა, რომ იმედი აქვს მალე მოხდება ქვეყნის დამთლიანება და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება. შემდეგ მირთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს ადგილზე, გადაიხადეს მათი სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი. წირვა აღავლინა ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე ესაიამ. ნიქოში იმყოფებოდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ყველა ადამიანი, ვინც შეეწირა სამშობლოს თლიანობას, ის არის გმირი და მათი სახელი დაუვეწყარია. ასეთი ადამიანები, რომ არ ყოფილიყვნენ, არ იყვნენ და შემდგომში კიდე თუ არ იქნებიან, საქართველო ვერ იარსებებს. ჩემი შვილი ონისე დოიჯაშვილი იბრძოდა ცხინვალში. რუსეთის დაბომბვის შედეგად დაიღუპა. შვილს რო დედა დაკარგავს, იმის ცხოვრება აღარ არის ბედნიერი ცხოვრება. მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ, რომ გმირის სახელი ჰქვია და გმირია დღეს დღეობით. ყოველ წელს 4 წლის განმავლობაში აღვნიშნავთ ამ დღეს და აი დღეს მეუფე ანდრიამ გადაიხადა მათი სულების მოსახსენებლად პანაშვიდი. დღეს კიდევ დაგეგმილია რამოდენიმე ღონისძიება, ეს არის შინდიში იმ ბიჭების მემორიალთან, რომლებიც იქ დაიღუპნენ და ასევე იგეგმება სანთლების ანთება ქალაქში.